მანდა მიდიან. ხელისუფლებები სულ თუ არა მათ მაინც იცვლებიან. არ არსებობს უფრო მნიშვნელოვანი თემა, ვიდრე ეს არის სიმართლის გარკვევა. ქვეყანაში მომხდარ ყველა გახმაურებულ ამბავს, რომელიც ოპოზიციის ჩამცხრალი უნებები და ხელისუფლების არნახული წინასაარჩევნო კომფორტი ადამიანების რეალურ პრობლემებს შევახსენებთ ხელისუფლებას. ჩემი ფეხი არ დადგება სცენაზე საქართველოში იქამდე ვიდრე კულტურას თეა წულუკიანი მართავს. გაგრძელეთ დუმილი, დღეს უკვე მოგვახსენა ყველას, რომ მისი აზრის საწინააღმდეგოდ არაფერი უნდა ვთქვათ, თორემ ეს არის საოპერო ვარსკვლავის ანიტა რაჭველიშვილის Facebook სტატუსი, რომელიც მან დაწერა ზუსტად 50 წუთის წინ სოციალურ ქსელში. მაშასე თეა წულუკიანი კულტურის მინისტრი გახდა და უკან დაბრუნდა პოლიტიკაში, უпростоრეთ მაპატიე მთავრობაში. გიორგი გახარიაკი პოლიტიკაში შემოსაბრუნებლად ემზადება. ვის თამაშს ითამაშებს ყოფილი პრემიერი ისევ ბიძინა ივანიშვილისას, რომელიც დიდი ხანია ამბობდა, რომ თავად შექმნიდა კონსტრუქციულ ოპოზიციას თუ დამოუკიდებელი მოთამაშე აღმოჩნდება. თუ გახარია გამოვა ახალი პარტიით, რეალურად ის ხმებს ოცნებას წარწმევს და არა ოპოზიციას. ეს ცხადია, ხომ არ მიდის მზადება ივანიშვილის კარზე ვადამდელი არჩევნებისთვის და ამიტომ ხომ არ დაჩქარდა ყოფილი პრემიერის პარტიის შექმნა, რომელსაც საკუთარი გუნდი ცხავს პარლამენტში. ეს რეაქცია, მადლობა რომ გვიყურებთ, საქართველოში და საქართველოს ფარგლებს გარეთ. მეოცნებეთა დიდი სიმპათია გიორგი გახარიას აშკარად გაყვა. მისი ლაიქები სოცქსელებში და რეაქციები ამაზე მეტყველებს. ასეთი რეაქციები ოცნების შიგნით არც წასულ და არც ხელახლა მობრუნებულ პრემიერებს არ ღირსებიათ. მეც მომინატრიც არც წასვლას არ ვაპირებ, ერთი. უფრო მეტიც არც პოლიტიკიდან არ წავალ. რისთვის ემზადება ყოფილი პრემიერი გიორგი გახარიას კარზე დიდი მისვლა-მოსვლა, მათ შორის მოქმედი მეოცნებეების. გეგმებს მივყვებით ჩვენს დღის წესრიგს, რაც მოგცემს იმის შესაძლებლობას და საშუალებას, რომ უახლოეს პერიოდში ყველაფერი დეტალურად გაგიზიაროთ და მოგიყვეთ. გახარია ჯერ დუმს, მაგრამ გვპირდება, რომ მალე ალაპარაკდება, რა რეაქციებით ხვდება მას ქართული პოლიტიკა. არც აციეს, არც აცხელეს და შვებულებიდან ორ შაბათს გამოიყვანეს გახარია იმისთვის, რომ შეასრულოს ეს მისია, თითქოს მისია, რომ შექმნას ქართული ოცნება 2. მე არ გამედია, რომ იმას ქართული ოცნებიდან წასვლა უნდა. გადანაცვლება ახალ პოლიტიკურ ჯგუფში, თუმცა გზაც ხსნელია. ძალიან გამიკვირდა მისი წასვლა, ახლა კიდევ უფრო გამიკვირდა მისი მოსვლა. მე არ მინდა იქამდე მივიდე ვთქვა, ან წასვლა რა იყო, ან მოსვლა რა იყო მეთქი, მაგრამ გამიკვირდა. დაუსრულებელი და თითქმის ყოველდღიურობად ქცეული სკანდალები, რომლის შემოსაღებასაც ოცნება რიგით ამბებად ცდილობს. ღარიბაშვილის ვიზიტიდან სულ რამდენიმე დღეში ევროკავშირში საქართველოს მისიის ხელმძღვანელი გადადგა. ელჩის მადლობა საელჩოს გუნდს და არა ოცნებას ან ბიძინა ივანიშვილს. ნატალია საბანაძემ დატოვა თუ არა თანამდებობა იმის გამო, რომ მას ღარიბაშვილთან ჭრილი მოვიდა ბრიუსელში. როგორ გადარია ოცნებამ ევროპა ოღონდ არა დაპირებული დემოკრატიით, არამედ მოლაპარაკების მაგიდის საყირავებით. შეიძლება მართლაც ევროპას გავაოცო ისეთი დემოკრატია შექმნა საქართველოში. ნამდვილად გავაოცეთ ევროპა მოსმენებით, თვალთვალით, ოპოზიციაზე ანგარიშწორებით, ჯიბეში ჩასმული მოსამართლეთა კლანით, პოლიტიკური მოტივით აღძრული საქმეებით, შინაური მტრების ძიებით. იყენეთ დროულად დრო ეხლა ეს არის ყველაზე კარგი შანსი და მომენტი დაზიანებისთვის. სწრაფად იმოქმედე. მონიტორებიც მითხარი რამდენი გაქვს დაზიანებული ჯამში. დააზიანე ისე რომ არ ეთხოვოდეს მექანიკური დაზიანება რა. ისე რომ თქოს ბუნებრივად არის დაზიანებული. რეაქციაში დღეს ვსაუბრობთ კობახიძედ გარდაქმნილი ივანიშვილის საქართველოზე, როგორ უსმენენ და უთვალთვალებენ ყველას, მხოლოდ ოპონენტებს კი არა, როგორც ირკვევა საკუთარ თანაგუნდელებსაც, არ ენდობიან არავის, ყველას საუბრები იწერება, ვისაც რაიმე გავლენა აქვს ხელისუფლებაში, ყველა
შესახებ საგანგებო ინფორმაცია გროვდება სუსში, გასუსული საქართველო. ჩვენ ყველა დანაპირებს შევასრულებთ. ამის სიტყვას მე გაძლევ. როგორ გამოდის ნელ-ნელა ფარული ჩანაწერები დღის შუქზე, დაიწყო თუ არა ქართული ოცნების რღვევის პროცესი. მაგრამ მაგარ კაცოს მოიწევს. თუნი დაიხედებს უბრალოდ. შენ დაგეცე ცეგეს მილისტები და გოშიო ჩაირთება. დაიხედე და თუნი და. ჟურნალისტებთან კომენტარის შემდეგ რომ პოლიტიკიდან არსად მიდის, გიორგი გახარიამ გუშინ საღამოს ტვიტერზე ასეთი რამ დაწერა. დღეს განვაცხადე რომ საქართველოს პოლიტიკაში ვრჩები, ამჟამად მე ვმუშაობ ჩემი პოლიტიკური დღის წესრიგის განსაზღვრაზე. საჭიროა პოლიტიკური პოლარიზაციის აღმოფხვრა და რეალური დღის წესრიგის შემუშავება ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. ჩამოანგრევს თუ არა ოცნებას გიორგი გახარია და მისი მხრიდან პოლიტიკური გააქტიურების უკან შეიძლება თუ არა დავინახოთ ივანიშვილის მზადება ვადამდელი არჩევნებისთვის. ფაქტია, მოვლენები ელვისის სწრაფით ვითარდება. გიორგი გახარიას განცხადებიდან პოლიტიკაში დარჩენის შესახებ ზუსტად ერთ დღეში შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის თანამდებობა დატოვა გახარიას კადრმა კახა საბანაძემაც. Facebook-ში მისი განცხადება დილა-ადრიან განთავსდა და როგორც გაირკვა გვერდი, რომელზეც საბანაძის განცხადება აიტვირთა, პოსტის დადებამდე რამდენიმე საათით ადრე შეიქმნა Facebook-ში. საბანაძემ დაწერა, რომ მედიაში გამოქვეყნებულ ფაქტებს სჭირდება შესწავლა, უნდა ჩატარდეს სრულყოფილი და ობიექტური გამოძიება, რომელიც დაადგენს სიმართლეს. ამიტომ საგამოძიებო პროცესის მიმართ ნდობის უზრუნველყოფის მიზნით ტოვებს თანამდებობას, რაც უნდა გახდეს პრეცედენტი ყველა თანამდებობის პირისთვის საზოგადოებაში ობიექტურად გაჩენილი კითხვების შემთხვევაში იმოქმედოს პასუხისმგებლობის მაღალი სტანდარტი. აი საინტერესოა ვის მიანიშნა ამ განცხადებით საბანაძემ, რომ როცა კითხვები ჩნდება მედიაში გავრცელებული მასალების გამო უმჯობესია გადადგეო. და ხომ არ იგულისხმა ამ დროს მან მოქმედი პრემიერი ირაკლი ღარიბაშვილი ანგნებავთ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი ანზორ ჩუბინიძე, რომელთა საუბრები ბერა ივანიშვილთან ნოდარ მელაძემ გაასაჯაროვა 2 კვირის წინ შაბათის ეთერში. მე ასე გავიგე, რომ საბანაძემ სწორედ ღარიბაშვილი იგულისხმა და ჩუბინიძეც, თუმცა სანამ თავად ბატონ საბანაძეს არ ვკითხავთ, ეს მხოლოდ ვარაუდია, მაგრამ საფუძვლიანი ვარაუდი. ფარული მიყურადებების შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზე კი გამოძიება დაიწყო ცალკეულ საჯარო მოხელეთა მიერ სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით კერძო კომუნიკაციის საიდუმლოების შესაძლო დარღვევისა და სამსახურებრივი უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტებზე. შაბათს TV პირველმა გიჩვენათ სწორედ კახა საბანაძის ჩანაწერები, სადაც მოვისმინეთ, რომ 2019 წლის 20 ივნისის აქციის ხელშეშლა და ტექნიკის დაზიანება საბანაძის დავალებით ხდებოდა. გადაცემაში ნოდარ მელაძემ გვაჩვენა ასევე კახა საბანაძის სამუშაო კაბინეტში გადაღებული ფოტო, რომელიც გადაცემის მიხედვით ფარული სათვალთვალო კამერითაა გადაღებული. დრო ეხლა ეს არის ყველაზე კარგი შანსი და მომენტი დაზიანებისთვის. სწრაფად იმოქმედეთ, სწრაფად. ხო არის უკვე დაზიანებული რამდენიმე, გადმოეცი რამდენი მონიტორი ეხლა დაზიანებული. სწრაფად იმოქმედეთ, რომ ეს არ მოხდეს საბათი დაპირისპირება და მონიტორებიც მითხარი რამდენი დაზიანებული ჯამში. ის გაფრთხილების ხმები იფარება და ამიტომ სწრაფად განეიძრა. ასე გასაზიანებელი, ოღონდ ისე ტექნიკურად რომ მე შეიძლება აღდგენასაც დაეკვირა. სხვა შანსი არ გვაქვს ეხლა. უაი გარგანეიტრალ და მიმართულებას ვერ მიცემთ ხარ. დააზიანე ისე რომ არ ეთყობოდეს მექანიკური დაზიანება და ისე რომ თქოს ბუნებრივად არის დაზიანება. ნოდარის გადაცემიდან უკვე მეორე დღეს ვნახეთ პოსტფაქტუმში გასული ერთი წლის წინ ჩაწერილი ინტერვიუ სუსის ყოფილ თანამშრომელთან, სადაც ის ყვებოდა, როგორ იწერდნენ პოლიტიკოსების პირადი ცხოვრების ამსახველ კადრებს, როგორ შედიოდნენ მათ სახლებში, როგორ ამონტაჟებდნენ მოსასმენ აპარატურას და კამერებს, უსმენენ და უთვალთვალებენ ისევ და ისევ. ამ ქვეყანაში მხოლოდ სხვებს კი არა, საკუთარ თანაგუნდელებსაც უთვალთვალებენ და არენდობენ.
ვფიქრობიან. დღეს საუბრობთ იმაზე, სად ვართ და რა ხდება ქვეყანაში. ისევ როგორ გვისმენ სუსი, ისევ როგორ აგროვებენ ინფორმაციებს ჩვენზე. საუბრობთ იმაზე, სად უნდა ვეძებოთ სამართალი თუ დღესაც სააკაშვილის დროს რომ სასამართლო გადაწყვეტილებებს იღებდნენ ან იძიებდნენ, ისევ ის ხალხი ყავთ მიკედლებული მთავრობის წევრებს შეფარებულ შესისხორცებული და აქეთ გვეუბნებიან რომ სულაც არაა ეს ცუდი ხალხიო. არა და სააკაშვილის დროს მათ მიღებულ გადაწყვეტილებებზე ლამის ქვეყანა ინგრეოდა. ისტორიის გადაწერა არ გამოვა, თუმცა მცდელობები დიდია. არ გამოვა რომ ადრე ცუდ საქმეებს აკეთებდნენ ვიღაცეები და ეხლა კარგები გახდნენ და კარგ საქმეებს. არ გამოვა, იმიტომ რომ სახეზე გვაქვს ჯიბის სასამართლო, რომელსაც გადაწყვეტილებებს რომ მართველი პარტიის ოფისში უწერენ ირაკლი კობახიძემ დაადასტურა, რომელმაც თქვა რომ თურმე პარტია მანამდე მსჯელობდა მელიას დაკავების დროსა და ფორმებზე, ვიდრე სასამართლო გამოაცხადებდა გადაწყვეტილებას. თქვა და ისეთი უცნაური ქვეყანა ვართ, ასეთი სკანდალური აღიარებაც კი მართველი პარტიის თავმჯდომარისგან საპნის ბუშტივით გასკდა ჰაერში, რეაგირების გარეშე. ჩვენ ის ქვეყანა ვართ, სადაც წესად იქცა მართველი პოლიტიკური გუნდის ლიდერის ლამის გაღმერთება. ლიდერი რომ ყოველთვის მართალია, შეუცდომელია და ვინც მას გააკრიტიკებს, აუცილებლად პარტიის მტერია და ნაციონალი. თუ გააკრიტიკებს, შემოგისევენ სათანადოდ დაფინანსებულ სოციალური ქსელის ზონდერებს, ტროლებს, ბოტებს ან სულაც რეალურ ადამიანებს, რომელთათვისაც ლიდერი ხელშეუხებელია და შენი გაშავების კამპანიას ააგორებენ. არა და მათ თვალწინ მომხდარა ის ამბები, რომელიც კრიტიკას ვერ უძლებს, მაგრამ ეს მათ რატომღაც აღარ აწუხებთ. არ აწუხებთ პოლიტიკური დევნა, პოლიტიკური მოტივით აღძრული საქმეები, არ აწუხებთ დათხრილი თვალები საპროტესტო აქციაზე, არც თითქმის ყოველკვირეული სკანდალური კორუფციული სქემები. არც ის აწუხებთ, რომ გამოდის და გამოდის ფარული ჩანაწერები, რომელიც თავისთავად საშინელებაა, მე ვერ ვიტან ვერანაირად პირად უკაცრავად ფარულ ჩანაწერებს, მაგრამ როცა ეს ჩანაწერები ხელისუფლებაში მყოფ პირების საქმიანობას ეხება, უკვე ვალდებული ხდები გაასაჯაროვო. იმიტომ რომ პირადი კი არა, არამედ თანამდებობაზე ყოფნის და საქმიანობის ამსახველია. ამ ყველაფერს ხელისუფლება და მისი პროპაგანდით თავბრუდახვეული ადამიანები უბრალოდ არ იმჩნევენ. მთავარია ლიდერს აამონ და არა დაგიდევენ რეალობას, რომელშიც ცხოვრობთ, დაგაშანტაჟებენ, ჯოჯოხეთს მოგიწყობენ თუ პარტიის ოფისიდან წამოვა ეს შეკვეთა. თავისუფალი სიტყვა მტრობად ეჩვენებათ, კრიტიკა მიშას დაკვეთათ. ამ პოლიტიკური სანახაობის იქით კი ქვეყანა სერიოზულ კრიზისშია. საგარეო ვალი, რომელიც ისტორიულ მაქსიმუმამდეა, უმუშევრობა, სოციალურად დაუცველთა გაზრდილი რაოდენობა, გაუფასურებული ლარი და გაზრდილი ფასები. და როცა იწყებ ამაზე საუბარს, გეუბნებია რომ ნაციონალი ხარ. დასხდებიან პირდაპირ ეთერში სასაცილომდე დისკრედიტებული საბჭოთა შემართების ადამიანები და ყველა მედია საშუალებას, რომელიც ამ თემებზე მუშაობს, საროსკიპოებს დაუძახებენ. პარტიის ტაშის დამკვრელები კი მხუხარი აპლოდისმენტებს არ დაიშურებენ მათთვის. აი ამასობაში კი ცხოვრება გადის. დავბერდით, მართლა ჩამოვბერდით და ისევ იგივე ხდება, რაც დიდი ხნის დასრულებული უნდა იყოს ქვეყანაში, თუ დემოკრატიულობაზე აქვს ამ ქვეყანას პრეტენზია, მაგრამ არ მთავრდება შინაური მტრების ძიება და მტრებად ადამიანების გამოცხადება. გადის წლები და ჩვენ ისევ არ ვიცით მართლა ცნობილი ფრაზისა არ იყოს გვეშველება თუ არა რამე. როდემდე ვსდიოთ ქარის წისქვილებს, როდემდე ვეძებოთ შიდა მტრები, როდემდე ავიტანოთ ნაციონალების ძახილი და პოლიტიკური შეთქმულების თეორიები, როდემდე დავიჯეროთ ზღაპრები, ჩუმად გათხრილი გვირაბების შესახებ ბომბეიდან ლონდონამდე. ამასობაში მართლა გავიდა ცხოვრება. აშკარაა, რომ ამ ქვეყანას არ უხდება ერთპარტიული მმართველობა. კონტროლი ინფორმაციაზე სადამდეც გავლენიანი ხელი მიუწვდებათ, კონტროლი ელიტაზე, კონტროლი და მოსმენები. აი ეს ამ მთავარი თვალი და ყური ამ ხელისუფლებისთვისაც. აი ამ რეალობაში გვაცხოვრებენ ჩვენ, სადაც მიდის არაფორმალურად გადაქცეული ლიდერის მართლა ლამის გაღმერთება, რომელიც ყველგანაა და რომლის ხელიც ყველაფერში იგრძნობა, რომლის კრიტიკაც არ შეიძლება და ყველა ვინც ამ კრიტიკას ბედავს არის მტერი. უსმენენ და უთვალთვალებენ ყველას, როგორც გითხარით საკუთარ ხალხსაც და ოპოზიციასაც.
რომელსაც როცა ირკვევა რომ სუსის თანამშრომლები მითითებულ პირთა სახლებში სათვალთვალო კამერებს ამონტაჟებენ, მაგალითად რა სკანდალიც გასყდა ანადოლიძის შემთხვევაში, როცა ირკვევა რომ შინაგან საქმეთა მინისტრის უკვე ყოფილი მოადგილის კაბინეტშიც კი იწერდნენ მის საუბრებს და უღებდნენ, აი რა გინდა რომ გააკეთო. მეტი რაღა უნდა მოხდეს იმისთვის რომ თქვათ ისევ გვისმენენ, ისევ გვითვალთვალებენ ამ ქაოსში, ამ პოლიტიკურ აურზაურში მართლა გადის ცხოვრება, სადაც აღარა ადგილი ეკონომიკური და სოციალური პრობლემებისთვის, რომელიც თავზე აყრია ჩვენს ქვეყანას. ახლა ისევ გაგრძელდება მოლაპარაკებები ევროკავშირის მედიაციით, ისევ ატყდება ამბავი, რა პუნქტებზე თანხმდებიან, რაზე ვერ თანხმდებიან და ხალხისთვის ისევ სავარაუდოდ ხელისუფლება ვეღარ მოიცლის. დღეს წარმოგიდგენთ გადაცემას სამ ბლოკად, საღამო მშვიდობისა ჩვენ სტუმრებს მივესალმები. პირველ ბლოკს გახსნიან ბადრი ჯაფარიძე, გიგა ბოკერია, აკაკი მინაშვილი, შემდეგ გვერდება ირაკლი ოქრუაშვილი, გადაცემის ბოლო ბლოკში კი თამარ ჩარკვიანი, ელისო კილაძე, მურმან დუმბაძე, მურთა ზოდელავა იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. პირველ რიგში მე მინდა რომ დაგისვათ კითხვა, რომელიც გუშინდელი დღის შემდეგ პოლიტიკაში აქტიურებს აი ესეთ ვერსიას, ხომ არ ემზადება ივანიშვილი ვადამდელი საპარლამენტო არჩევნებისთვის, ხომ არ მიიღო გადაწყვეტილება ოცნების ლიდერმა, იმიტომ რომ უცნაურად დაჩქარდა პროცესები გიორგი გახარიას გარშემო. მან ღია თქვა, რომ ის პოლიტიკიდან არსად მიდის და ანონსა რომ მალე განცხადებას გააკეთებს. ანუ მე პირადად ამან გამიჩინა ეს კითხვა, ხომ არ ემზადება ოცნება ვადამდელი არჩევნებისთვის. თქვენი რეაქცია როგორია? მოდით, როცა გიორგი გახარიაზე ვსვამ კითხვას, თქვენი ნებართვით ბადრი ჯაფარიძეს დაუსვამ პირველად ამ კითხვას, ხაზარაძეს და ჯაფარიძეს განსაკუთრებით უყვართ გახარია ჭყალებში. მე ვფიქრობ, რომ ნათელია ქართული ოცნების ელექტორალური ბაზის რღვევა რეალურად ის რაც ხდება ბოლო თვეების განმავლობაში, როგორც გამოიჩინა თავი ქართულ ოცნებამ, ცხადია რომ ის ვინც კი მხარს უჭერდა, ისიც კი დააკარგა ეს ხარდამჭერები, ეხლა როგორც ჩანს ეს არის მცდელობა, რომ როგორმე შეინარჩუნონ იმ ხარდამჭერების ნაწილი, რომელიც აძლევდა ხმას ქართულ ოცნებას თავის დროზე და ეს არის სწორედ ჩემი აზრით ის მიზეზი, რის გამოც ცდილობენ გახარიას პოლიტიკაში დაბრუნებას. ცდილობს ივანიშვილი პოლიტიკაში დაბრუნებას. ხო, მაგრამ ასეთი სისწრაფე თქვენი აზრით რას უნდა სწორედ სისწრაფე უკავშირდება იმ სწრაფ რღვევას, რომელსაც ადგილი აქვს ქართული ოცნების ელექტორალურ ბაზაში. ანუ თქვენს გაქვთ მოლოდინი, რომ შეიძლება არჩევნებისთვის ემზადება ივანიშვილი, რიგარეშე თუ ხელახალი არჩევნებისთვის, იმიტომ რომ თუ კი ოცნების რღვევა ადარდებთ 2024-შია, ხო, წესითა და კანონით ეს არჩევნები და აი ეხლა უცებ გახარიას გამოსვლა და ამის ესეთი სისწრაფე, ისე როგორც იქცევა დღევანდელი ასე ვთქვათ, სპიკერატი ქართული ოცნების, როგორც გამოიჩინა თავი არა მხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთ, ცხადია, რომ ესეთი ლიდერობის ქვეშ ქართული ოცნება დიდხანს ვერ შეძლებს იყოს ქვეყნის მართველი ძალა, იმიტომ რომ გარდაუვალია რღვევა, ამიტომ არის ჩემი აზრით ეს თავიდანვე წარუმატებლობისთვის განწირული მცდელობა, რომ როგორმე გადაარჩინონ ელექტორალური ბაზა გახარიას შემოყვანით ამ ველზე, გახარიას, რომელსაც ასევე თავი გამოჩენილი, მაინდამაინც კარგი თვალსაზრისით არა გამოჩენილი აქვს თავი, სწორედ იმით, რომ გადმოგცა წერილი მუქარის, იმით, რომ მასთან დაკავშირებული არაპროპორციული ძალის გამოყენება 20 ივნის, რასაც მოყვა ჩვენ თანამოქალაქეების მძიმე დაზიანება, მასთან არის დაკავშირებული ანაკლიის პროექტის გაჩერება, ბევრი ცუდი რამეა მასთან დაკავშირებული, ამიტომ მე ვფიქრობ, ეს არის წარუმატებლობისთვის განწირული მცდელობა, როგორმე გადაარჩინონ ქართული ოცნების ელექტორალური ბაზა. წარუმატებლობისთვის განწირული, არ ვიცი, ვერ დაგეთანხმებოდით, იმიტომ რომ მაშინ გიგასთან გადავალთ, შემდეგ აკაკისთან, იმიტომ რომ ქართული ოცნების მომხრეთა ასეთი არნახული სიმპათიები რეაქციებით ფასდება, ხო ეს? მე არ მახსენდება არც ერთ პრემიეზე, არც წასულზე, არც ხელახლა მობრუნებულზე. ანუ თქვენ რას უკავშირებთ გიგა? მე ვერ ვიტყოდი შემოგედავებით, უბრალოდ ბადრის შევედავებოდი, რომ ეს იქ
იქნება წარუმატებელი, იმიტომ რომ წავა ოცნების ხმები. ცხადია, გახარია ვერ წაიღებს ოპოზიციის ხმებს, მაგრამ აი, ხომ არ გიჩვენთ ეს სიტუაცია იმის განცდას გიგა, რომ შესაძლებელია მართლა ვადამდელი არჩევნებისთვის მიდის მზადება, იმიტომ რომ აგერ კვირის ბოლოს ისევ ჩამოვა, როგორც დაწერა შალმიშელმა Twitter-ზე და ანონსა, ანუ მისი წარმომადგენელი ისევ დაიწყება თქვენ შორის ხელისუფლებასა და თქვენ შორის მოლაპარაკებები და ხომ არ დაიწყო გახარიათი მზადება იმ არჩევნებისთვის, რომელსაც ითხოვს ოპოზიცია. საღამოშობისა, თუ ეს ასეა, იშვიათ შემთხვევა იქნება, რომ სწორი გაწყვეტილება მიუღია ბოლო პერიოდში ივანიშვილს, ოღონდ მე არ მიყვარს პროგნოზების გაკეთება, სანამ არ ვნახავთ შედეგს. და იცით რომ არჩეთქმულების თეორიები მიყვარს, მით უმეტეს არ ვარ იმ სკოლის მიმდევარი, რომ ბრძენი, ბოროტი, ბიძინა ყველაფერს მაგრად გეგმავს, ეს ასე არ არის ნამდვილად, მაგრამ ბადრის უნდა დავეთანხმო მნიშვნელოვნად, ჯერჯერობით რაც ვიცით, ეს გამოიყურება ჯერჯერობით. რასაც ვხედავთ, ასეთ მცდელობად, რომ ღარიბაშვილი, ყობახიძე და ეს ხალხი ოცნების მომხრე ჭყალებში ელიტისტვისაც კი სამარცხრინო ფიგურები არიან და რაღაცა აი ყოვლისშემძლე ბიძინას კიდე ერთი ისაა რომ აი ესენი ჩვენები არიან. ეხლა რაც შეეხება მას წარმატებულს, მოდი ამაში ხარ რაც პროგნოზი შევა დანიშნოს არჩევნები ვადამდელი, სხვა გზა ამ ქვეყანას კრიზისთან გამოსვლის არ აქვს და მას პირადად არ აქვს. მე რამდენადაც უნდა იმდენად გაყოს თავისი ბაზა. ჩემი აზრით თუ გაინტერესებთ ეს არ უშველის ივანიშვილის რეჟიმს არანაირად თუ არიან ოცნების მომხრები და არიან რომელსაც ღარიბაშვილისთვის ხმის მიცემა ამის თქმა ცხენიათ და ეხა უფრო გაუადვილდებათ მიცემა ხმის თუ გახარია რამის შექმნის ეს არ ცვლის საერთო სურათს და მეორეც ერთი გახარია რომ გამოჩნდება იმაზე უნდა ბოლო რაღაც პოზიცია დააფიქსიროს ხო ოპოზიცია თუ არის რა შეხედულებები აქვს აწყოზე წარსულზე და მომავალზე ცოტა კომიკური ვითარება იყო მე მინდა დავადასტურო რა თქმა უნდა იმან რომ ის გადადგა მოახდინა ილუსტრაცია ბევრისთვის ქვეყნის გარეთ დამატებით ვითარების რომ გადადგა პრემიერობიდან ხო ამის ან გადადგა მელიას საკითხზე ამის ჰეროიზაცია რო ხდებოდა ამაზე ადრეს და ეხაც მინდა ჩემი მყარი პოზიცია დავაფიქსირო ეს რა მინისტრი კი არ იყო რომ პრემიერს არ დავეთანხმე და წავედიო პრემიერ-მინისტრი იყო ანუ იმისთვის რომ ხალხის საქმაში გასაგები იყოს აი წარსული რა ვიყოთ პრეზიდენტი რო გადამდგარიყო იმიტომ რომ ვეღაცები არ მეთანხმებიანო ჩვენ ხო გადავედით საპარლამენტო მოდელზე სადაც პრემიერი არის ძველი პრეზიდენტი უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის ვიძახი ამას თუ ის თვლიდა რომ ეს პრობლემაა ქვეყნისთვის გადადგა და დაუტოვა ასპარეზი იმათ ვინც ქვეყანას დააზიანებდა ეგ რას ნიშნავს საერთოდ? არა იყო უბრალოდ თავის თავზე პასუხისმგებლობა და თავისი რენომე გადაირჩინა შეიძლება სწორედ იმიტომ რომ ასეთი გეგმა იყო რომ ღარიბაშვილის ოცნება ყველა ვარიანტში წაგებული იქნებოდა არჩევნებზე და გახარიას ოცნება თეორიებში მას ვახასიათებ როგორც ლიდერს აქ ბატონო ბადრიმ ჩამოთვალა ხო წარსული მესმის რომ ის ვეღაცების ფონზე უკეთ არტიკულირებდა ხო მაგრამ მისი მიერ მიღებული გადაწყვეტილებები ყველა ეტაპზე რაც კი ჩვენ გვახსოვს დაწყებული ხორავას ქუჩის ამბის საწყისი პოზიციონერებით ხო ამ ტრაგედიის გაგრძელებული პანკისის კატასტროფული ოპერაციით გავრილოვის ქვეყანაში შემოშობით და მეორე პოზიციის დაკავებით ან არ დაკავებით პოზიციის ამ საკითხზე და ყველას და აქ ამ წერილის ამბით და ყველა საკონძო ვითარებაში უკან გაწევით და მე როცა პრემიერი ხარ თან ის კი არა რომ ვიღაცას აბრალებ და ბოლოსაც ამ საქციელით რომ გადავდექი ვიღაც სუდიანები არიან ვინც სუდ რამეს უზავს ქვეყანას მე თეთრხელთათმანებში ვარ ეგ პრემიერის მხრიდან რანაირად არის ლიდერი მაგრამ კიდევ ერთხელ მე რო კრიტიკული ვარ ეგ არ არის ტესტი აქ გამოვიდეს შექმნას პარტია და ვნახოთ და დააყენოს და ჩაატარონ უნდა ვადამდელი არჩევნები იქამდე უნდა გამოუშვენ პოლიტპატიმრების შეცვალონ საარჩევნო სისტემა და რეგულაციები და მე დაემორჩილონ ყველანი ივანიშვილი დაწყებული გახარეთ დამთავრებული ამომრჩევლების და ქართული საზოგადოების ნებას ეს არის რაც ჭირდება ქვეყანას წინამდელ შემთხვევაში რა თქვენ ჩამოთვალეთ თქვენ წინასიტყვაობაში რაღაც თვალსაზრისით იმაზე თქვენ ძიმე ადეკვატური სურათი დახატეთ მაგრამ რაღაც ამბებში კიდევ უფრო მძიმეა ჩემი აზრით საქმე ჩემს მიერ ჩამოთვლილიდან კიდევ აი რას დაამატებდით მაშინ თქვენ საუბრობთ ლეგიტიმურად იმ პრობლემებზე რომელიც ვერ გადაწყდა დამოუკიდებლობის დღიდან ქვეყანაში და მე ვთვლი რომ კი განა მარტო ვერ გადაწყდა გაუარესდა იმიტომ რომ წლები როცა გადის და რაღაც პრობლემა ვერ წყდება ეს ავტომატურად გაუარესებას ნიშნავს და იგივე ძალიან მძიმე პრობლემაზე წინა ხელისუფლების ანუ ჩემ პასუხისმგებლობას ვლაპარაკობ დროსაც უკონტროლო ფარულ ჩანაწერებზე კი არ გადაწყდა პრობლემა ხო შეიძლება რომ დავაზუსტო რომ ისე რომ არ გავექცი წინა ხელისუფლების დროს გადაღებული კადრები გავიგე და სამარცხინო და უბედურება ამბავია ეს ოღონდ
ეს პრობლემა ახალ ხარისხში ავიდა, საჯარო პოლიტიკის ნაწილი გახდა ქალბატონო. ანუ მინდა რომ ყოველგვარი გამართლების გარეშე წარსულის თქვა რომ ყოველთვის საფეხბურთოა წლები რომ გადის, რომ უარესდება პრობლემა, ხო? საბჭოთა წარსულის მემკვიდრეობას ვეღარ დაუბრალებთ ვერას, ვერ წინის წინა ხელისუფლება. ეს პრობლემა რომ გადაწყვეტილი იყო, როცა ვერ კონტროლდება და ამ კაცმა ეს აქცია 90-იანების და თანამედროვე პუტინის რუსეთის დარად საჯარო პოლიტიკის ნაწილად ჩვეულებრივად უსირცხვილოდ და უტიფრად ხო, როცა ოპონენტია გამოუქვეყნებ და ეს არის უბედურება, რომელიც არ ამართლებს არაფერს წარსულში, მაგრამ გვაჩვენებს როგორ საფეხბურთო ზღვარს მიუახლოვა ივანიშვილის რეჟიმმა ქვეყანა იმის მაგივრად რომ გამოესწორებინა ის, რაც იყო პრობლემა იქამდე წლების განმავლობაში. თან საერთო ჯამში და ამაზე ვიცი რომ განსხვავებული აზრი გვექნება, შეიძლება მე და ბატონ ბადრისაც და სხვებსაც ვარდების რევოლუციის შემდეგ ქვეყანა ჯამში უფსკრულის პირას დგომიდან წავიდა წინ. უმძიმესი პრობლემები და ამიტომ გადაგვირჩიეს. ამის მერე ქვეყანა ხარისხობრივად თლიანად მიდის მხოლოდ უკან და დღეს გვაქვს უამრავი გამოწვევა ეკონომიკაში, ჯანდაცვაში, უსაფრთხოებაში, საერთაშორისო ასპარეზზე და ჩვენი სუვერენიტეტის საკითხთან მიმართებაში ჩვენ მივედით იმ ზღვრამდე, რომ რუსეთის საგარეო დაზვერვა აძლევს თავს უფლებას, ოღონდ სწორად გამიგეთ, უფლებას დაპყრობილი აქვს ჩვენი ტერიტორია, სიტყვები იყოს ნეტა მარტო პრობლემა, მაგრამ საკუთარი აუდიტორიისთვის ისეთი მთავრობა ყავს, რომ შესაძლებლად მიიჩნევს მის ღია მხარდაჭერას და დაშინებას თავისუფალი სამყაროსი ცდელობას დაშინების, რომ თუ ძალიან შეავიწროებთ, მე ჩავიხუტებ ღიადო. და ეს აქამდე მივედი და ეს არის საფეხბურთო ზღვარი, ამიტომ ადამიანელი არჩევნები დროზე ჩაატაროს, თორე მას ელის პოლიტიკურად ტრაგიკული ბედი მას და ყველა მის გარემოცვაში დარჩენილ ადამიანს. მოდით მე ვიდრე აკაკისთან გადავალ, არ ვიციო დამეთანხმება თუ არაო ბადრიო ბატონო და ეთანხმებით რომ 2003 წლის მერე ქვეყანა წინ წავიდა? ჯამში. 2003 წლის შემდეგ ბოკერიას ყველაფერი უნდა დაუკონკრეტო ყველა მართვა. რომ იყო მნიშვნელოვანი რეფორმები გატარებული, რომელმაც ქვეყანას ეკონომიკური მიმართულებით მისცა მძლავრი იმპულსი ინსტიტუციონალური მშენებლობის კუთხით იყო ძალიან ბევრი შეცდომაც პარალელურად, მაგრამ მთლიანობაში რა თქმა უნდა ვთქვათ კარგიც და ცუდის ნებისმიერ ხელისუფლებაზე. ასე უნდა იყოს ყოველთვის. ის არნიშნავს თუ კრიტიკულად ხარ განწყობილი ხელისუფლების მიმართ, ვერ დაინახო კარგი, რომელიც გაკეთდა, ხო? კარგმა გადაწონა ცუდი თუ ცუდმა კარგი. თქვენთვის როგორც ჯერ მე კიდევ ძალიან გულისხმება რომ ჩვენ ყველა დავკარგეთ ძალიან ბევრი დრო ამ დაპირისპირების პოლიტიკაში ქვეყანამ დაკარგა ძალიან ბევრი დრო, ძალიან ბევრი შესაძლებლობა დაკარგა და მე ამაზე მწყლება გული და მინდა რომ ერთხელაც ამოდავ ჩვენ შევთანხმდეთ რომ აღარა გვაქვს დასაკარგი დრო. არ გვაქვს, მაგრამ პირდაპირ მიპასუხოთ აი იმ დროზე, როცა გიგალაპარაკობდა. იცით რა არის? აი ბევრი ხო არის კითხვა. მე არჩევანს ვაკეთე ახლა. არა, წარსულში არ ჩავჩები, მაგრამ ბადრისგან მაინტერესებს და აკაკისთან უნდა გადავიდე. გიგამ რო თქვა იმ მნიშვნელოვნად წავიწიე წინ. უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს, სხვა სტუმარს ალბათ არ ვკითხავდი. ცუდი უფრო წონიდა სააკაშვილის მმართველობის პერიოდში ხელისუფლების გაკეთებული საქმეებიდან თუ კარგი თქვენთვის? თუ შევადარებთ ქვეყნის მდგომარეობას 2003-სა და 2012 შორის, რა თქმა უნდა, ქვეყანამ პროგრესი განიცადა. და დროულად გადაგვირჩიეს. გადავდივარ აკაკისთან, აკაკი მინაშვილი, აი თქვენი შეფასება მაინტერესებს. რა სიტყვით, რა მოლოდინი გაქვთ? მე გამიჩნდა ასეთი აზრი, მე საერთოდ არ მსმენია რა იმე ინფორმაცია, რომ ვინმე ვადამდელი არჩევნების დანიშვნას აპირებდეს და არც ღიად გაკეთებულ განცხადებებში უჩანს ამას პირი ხელისუფლების განცხადებებს გულისხმობ, მაგრამ მე გამიჩნდა განცდა, რომ გახარიას უეცარი სწრაფი გამოსვლა და მის სახში მიმოსვლა მოქმედი ოცნების დეპუტატებისაც კი რაღაცის მანიშნებელია. ხომ არ ფიქრობს ივანიშვილი ვადამდელ არჩევნებზე და გახარია როგორც მისი სათადარიგო მოთამაშე. ძალიან მარტივად რო გიგიპასუხოთ თავიდან, მე არ ამგონია რომ ეხა დღევანდელი მდგომარეობით ივანიშვილი ფიქრობს რომ ვადამდელს დანიშნავს, თუმცა ნამდვილად შემიძლია გითხრა რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ მოუწევს ვადამდელის დანიშნა და სხვათა შორის გიგასაც გავაგრძელებდი, აი რა არის განსხვავება ძალიან მნიშვნელოვანი სხვა ფაქტორებთან ერთად ჩვენს ხელისუფლების ნაციონალურ მოძრაობას ხელისუფლებასა და ქართულ ოცნებას შორის მოკლედ წარსულზე, იმიტომ რომ მიხეილ სააკაშვილმა და მისმა გუნდმა ხელისუფლება, როცა არჩევნები წააგო და ხალხმა გამოუცხადა უნდობლობა 2012 წელს ხელისუფლება გადააბარა იმ დროს გამარჯვებულ პოლიტიკურ პარტიას, რომელსაც უძიმეს ვითარებაში ჩააყენა ქვეყანა და განსხვავება სწორედ ამაშია, რომ ბიძინა ივანიშვილის მთავარი მიზანი და მთელი მისი გუნდის მთავარი მიზანი არის ის, რომ ნებისმიერ ფასად შეინარჩუნოს ხელისუფლება და ეხლა როდესაც ჩვენ საუბრობთ გახარიაზე, მის ასე ვთქვათ ნაბიჯებზე, პოლიტიკაში შემოვიდა, არ შემოვიდა, არის თუ არა ეს ბიზნეს გეგმა თუ ასე შემდეგ. მე ხარ მინდა ღრმად შევიდე
ანალიტიკურ წიაღისეულებში, თუმცა ერთი რამე არის ცხადი და მკაფიო, რომ ის ფაქტი, რომ თუნდაც ეს იყოს ივანიშვილის რაიმე კონკრეტული გეგმა, ეს ძალიან ნათლად მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის ჩამოშლის და დაშლის და პოლიტიკური დაისის ნიშანი, ხო? ეხლა კონსოლიდირებული ხელისუფლება მე მაქვს ეს განცდა, კი, გახარიას გამოჩენა ეს რომ ოცნების ჩამონგრევის პროცესი კი, ეს რო იყოს ერთიანი კონსოლიდირებული ხელისუფლება, ბუნებრივია ესეთი საჭიროება საერთოდ არ დადგებოდა. ეხლა სად უნდა გავიდეს? ეხლა თუ თქვენი საუბრობთ სოციალურ ქსელებზე და იქ ლაიქებზე და მოწონებაზე, ხო? ეხლა ეს ნახევრად ხუმრობით თუ დავიწყებთ სინამდვილეში წასვლა უფრო გაუხარდათ ვიდრე მოსვლა, ხო? არა, ოცნების მხარდამჭერებისგან ამას ნახევრად ხუმრობით ვიძახ, ხო? ლაიქების რაოდენობით 6-ჯერ თუ 7-ჯერ უფრო ნაკლები ლაიქი აქვს დაბრუნებას პოლიტიკაში. როგორ დაგითვლიეთ ნაციონალებს? არა, ნახე, იმიტომ რომ ამაზე იყო საუბარი მათ შორის სოციალებში და საინტერესო იყო. საბოლოო ჯამში ეს იყო პრემიერ-მინისტრი, რომელსაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჰქონდა რაღაც შეფასება, რომ ის არის კრიზის მენეჯერი, სინამდვილეში იყო კრიზის ემერჯერი იყო, ხო, ინგლისური სიტყვა რო გამოვიყენოთ, რომ თავარი კრიზისები, სწორედ და ყველაზე მძიმე კრიზისები მისი მმართველობის პერიოდში მოხდა და გავაგრძელებ ჩემი მეგობრების და პარტნიორების თავარი რაც იყო უმძიმესი ვითარება ეკონომიკაში, ხო? ძალიან სწრაფი ვარდნა ინვესტიციებში, დასაქმებასთან დაკავშირებით პრობლემები, ვალის ზრდა და ასე შემდეგ და ნუ ძალიან კატასტროფული მართვა კოვიდის, ხო? იმიტომ რომ მისი მმართველობის ბოლო პერიოდში ჩვენ ერთ-ერთი პირველები ვიყავით ყველაზე უარეს შედეგებში კოვიდის მართვის. ამიტომ გახარია ეს რაღაცა ნაბიჯი პირველ რიგში ქართულ ოცნებას დააზიანებს ნამდვილად. ხო, ქართულ ოცნებას წართმევს ხმებს. ეს პირდაპირ ეს ბაზა ხო ერთია ქართულ ოცნებას თუ დარჩა ვინმე და ალბათ დარჩა რასაკვირველია, ეს ბაზა ხო ერთმანეთში გაყოფა მოხდება სინამდვილეში და დაასუსტებს. ხა წარმომიდგენია თვითონ ქართული ოცნების წარმომადგენლებში რა ხდება, ხო? ამ არაფორმალურ მმართველობის პერიოდში. ანუ თვითონაც არ იცი, შევკობახიძემაც არ იცი. ჩაჭრას გავაკეთებ, საგანგებოდ ჩემი ერთი კოლეგა მეუბნებოდა, მე არ მინახავს, მაგრამ საგანგებოდ ნახეო ყველა სახელისუფლებო არქივო რა და აი რაღაც ძალიან მინიმალურად შეიმჩნიეს გახარიას თემაო, რატო? ესეთ ჩვენი დასკვნა რომ არიციან ჯერ ბიზნესია თუ არ არის. ბოლომდე არიციან და ამიტომ რაღაცა კადრ სინქრონების დონეზე ცოტა თანაგზნობა წყალებში გამიჩნდა, იმიტომ რომ ხო ვაკვირდებოდი, იმიტომ თვითონაც არიციან სინამდვილეში რა ხდება რა, ნაბიჯზე დამოუკიდებელს ფლასაკეთებს, ბიზნეს მითითება თუ ბრძანება, მათ როგორ აქვს, ხო აწყობილი რაღაცა ხდება ქვეყანაში, 2 დღე ჭირდებათ, ეხლა უკვე 3 დღე ბოლო პერიოდში გარკვეული message box-ის შემუშავებაში და ეხლა ესეც აერიათ, ხო, იქ ვიღაცები წავიდნენ, ეს ჩამოსვლის ნიშანია, ხო, მაღლაფერიძე, იქ ლაშანასტუშვილი და ასე შემდეგ. თავარი პრობლემა ხო რა არის? თავარი პრობლემა არის, რომ ქვეყანაში არის უმძიმესი კრიზისი და ამას ყველა აღიარებს და ყველა ხედავს ყოველდღურად რა ხდება ქვეყანაში და სახელმწიფო ძალა იმას კი არ ფიქრობს, თუ როგორ დაგეგმოს შემდგომი ნაბიჯები იმისათვის, რომ ქვეყანაში მოქალაქეების არსებული პრობლემები გადაჭრას, ეკონომიკური, სოციალური, პოლიტიკური, არა, თავარი საფიქრალი არის რაღაცა პოლიტიკური თამაშები და მაქსიმალურად ძალაუფლების შენარჩუნება, რომ მაგალითად დამატებითი მატერიალური სარგებელი მიიღოს. ეს არის თავარი პრობლემა, ამიტომაც უნდა მოხდეს ქვეყანაში ცვლილება. ჩვენ უნდა დავამთავროთ ის მავნე პრაქტიკა, რაც გვაქვს, ეს ერთპარტიული მმართველობა, რაც ეხლა არის და ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს ვადამდელი არჩევნების გზით. ხელისუფლებაში უნდა მოვიდეს კოალიციური მთავრობა, რომელიც მიზანი მესმის რომ ყველა პარტიის მმართველობა არ უხდება. ოღონ თავარი მიზანი ამ ცვლილების რა, რომ სწრაფად გაწარდეს ის პოლიტიკა, ის ეკონომიკური ასე თქვა ნაბიჯები გადაიდგეს, რომელიც მიიყვანს ქვეყანას იმ მდგომარეობამდე, რომ ადამიანები იცხოვრებენ კარგად ამ ქვეყანაში და მიაღწევენ წარმატებას. კი ბატონო, აი გახარიას თემაზე კიდევ ერთ სვიტყვი და სხვა კითხვა უნდა დაგისვათ, სხვა შორის მას ჯერ არ უთქვამს არაფერი. არ ვიცით აკრიტიკე ხება წავიდა ვიცით თქვათ იმ გადაწყვეტილებას არ ვეთანხმებოდიო მაგრამ არ ვიცით ხელისუფლებასთან დაკავშირებით მისი პოზიციონირება როგორი იქნება იმიტომ რომ გააკრიტიკებს ვინმეს იტყვის რამეს ივანიშვილზე გააკეთებს განცხადებას ვერ გააკეთებს ეს გაისმა ეს ხო, ნუ რას გამორიცხავს, იმიტომ რომ ფაქტის სახეზეა ჩვენმა ბოლო დღეებმა გვიჩვენა რომ ყველას უსმენენ, აი მარტო ოპონენტებს კი არა, მარტო ჟურნალისტებს კი არა, ყველას და განსაკუთრებით თავისივე მაღალჩინოსნებს. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, ბატონო ბადრი, თქვენგან დავიწყებ ამაზეც პასუხის მიღებას, დღევანდელი კვლევები, რომელიც დაიდო NDI-ის კვლევები მაქვს მხედველობაში, აი რაზე მეტყოლებს. ეხლა ჩვენ აქ ვლაპარაკობთ გახარიაზე, მე დაგისვით კითხვა, მაგრამ ოცნება ჩამოიშ
აღინიშნება თუ აეწყობა, აი ამ დროს სადაა ოპოზიცია. აი რა გაჩვენათ ამ კვლევებმა? საბოლოოდ როგორ ნიშნულამდე ჩამოვიდა ოპოზიციის რეიტინგი? ვადამდელი რომც დანიშნოს ოცნებამ, ოპოზიცია აი ეხლა ამ შემადგენლობით აპირებს ოცნების დამარცხებას და ფიქრობთ, რომ დამარცხების უნარიანები ხართ? მადლობა კითხვისთვის. პირველ რიგში ესინჯება მარტო ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას. მე მინდა გითხრათ, რომ თუ შეხედათ ციფრებს, კი, უნდა მევაქციოთ ყურადღება ამ კვლევას. მე ჩემს არჩევანსაც დავიცავ, იმიტომ რომ არც ერთი სამომრჩეველი არ ვარ და 23% ქართულ ოცნებას, 7% ნაციონალურ მოძრაობას, 7% დანარჩენ ოპოზიციას, დანარჩენი პროცენტები სად გაქრა, კითხვა ჩდება, ხო? შესაბამისად, აქ სხვა რამეს აჩვენებს, ეს აჩვენებს დიდ ნიჰილიზმს, რომელიც დამკვირვებულია საზოგადოებაში, იმედგაცრუებას, იმიტომ რომ ცხადია ის მდგომარეობა, რაშიც ახლა ჩვენ ვიყოფებით, არ არის მომგებიანი ჩვენი ქვეყნის და ჩვენი საზოგადოების, იმიტომ რომ ოცნება, ქართული ოცნება ჯიუტად არ ითვალისწინებს ჩვენი თანამოქალაქეების უმრავლესობის აზრს და არ მოდის იმ ნაბიჯზე, რომელიც ჭირდება პოლიტიკურ შეთანხმებას, ამავდროულად იძულებულია ოპოზიცია იყოს გარეთ ქუჩაში, ეს არ არის ის ვითარება, რომელიც შეიძლება მოსწონდეს საზოგადოებას. მაგრამ აი რომ დაგინიშნოთ ეხლა ოცნებამ, დაუშვათ უკვე ამ რაუნდზე მოლაპარაკების და თქვენ ოპოზიცია დღეს მე მეტყვით, აი ეხლა პირდაპირ ეთერში რომ ხართ დამარცხების უნარიანი ქართული ოცნები. მე მინდა სხვა რამე უპასუხო თქვენ კითხვას. ჩვენ გვჭირდება ვადამდელი არჩევნები არა, იმიტომ რომ დარწმუნებული ვართ, რომ უფრო მეტ ხარდაჭერას მივიღებთ. არამედ იმიტომ, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ის პარლამენტი, რომელიც რეალურად ასახავს ქართული ხალხის ნებას. ჩვენ ამიტომ გვჭირდება ვადამდელი არჩევნები. ისევე, როდესაც კითხვას მისვამდნენ, პლებისციტის ჩატარების შემთხვევაში დარწმუნებული ხართ, რომ უმრავლესობა თანამოქალაქეების ხმას მისცემს ვადამდელ არჩევნებს. რა თქმა უნდა, ამაში დარწმუნებული არ ვარ, მაგრამ მე მინდა, რომ ქართულმა ხალხმა გადაწყვიტოს. ჭირდება თუ არა ქვეყანას რიგარეში არჩევნები, თუ ქართული ხალხი იტყვის, რომ არ ჭირდება, მაშინ ჩვენ ეს ნება უნდა გავითვალისწინოთ და უნდა დავემორჩილოთ. შესაბამისად, თუ კი რიგარეში არჩევნებში კვლავ გაიმარჯვებს ქართული ოცნება, ოღონდ იმ თამაშის წესებით, რომელსაც შეიძლება დავარქვათ გამჭვირვალე და კანონიერი თამაშის წესები, მაშინ რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა შევეგუოთ ამ დამარცხებას ოპოზიციას გულისხმობ. ამიტომ აქ ჩვენ არ უნდა დავსვათ ისე საკითხი, რომ ჩვენ რიგარეში არჩევნები გვინდა იმისთვის, რომ დარწმუნებული ვართ, რომ აუცილებლად მოვიგებთ. ჩვენ გვჭირდება რიგარეში არჩევნების დანიშნა იმისათვის, რომ განმოხდოთ პოლიტიკური კრიზისი, რომელიც შეიქმნა ამ უმსგავსოდ ჩატარებული არჩევნების გამო შემდგომ პრემიერ-მინისტრის გადადგომის გამო შემდგომ უფრო სწორედ უფრო ადრე მართველი პარტიის თავმჯდომარის პოლიტიკიდან წასვლის განცხადების გამო და ეს არის ხალხი, რომელსაც ხარი თუ ვინმე დაუჭირა ხარი ქართულ ოცნებას, მათ ხარი დაუჭირეს ივანიშვილს და გახარიას. არც ერთი მათგანი აღარ არის ქართული ოცნების გადაკეთდა კობახიძე და გახარია ღარიბაშვილი. ქართული ოცნების ლიდერი არც ერთი აღარ არის დღეს დე იურე. შესაბამისად, ის ძალა, რომელიც დღეს არის წარმოქმნილი უმრავლესობით პარლამენტში, არ წარმოადგენს ქართული ხალხის ნებას. ამაშია საქმე, ამიტომ გვაქვს ჩვენ კრიზისი. კი ბატონო, მაშინ გიგა, ეხლა კიდევ ერთხელ მაყურებლისთვისაც რომ გავიმეორო. რომელი პარტია დგას თქვენ შეხედულებებთან ყველაზე ახლოს პასუხები NDA-ის დღევანდელი გამოქვეყნებული კვლევით ასე გადანაწილდა. არც ერთი 40%, ქართული ოცნება 23, უარი პასუხზე 14, არ ვიცი 8, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა 7, სხვა პარტიები 7. ეხლა თქვენთანაც გავიმეორებ კითხვას, რაც ბატონ ბადრის დაუსვი. რომ დაგინიშნონ არჩევნები, თქვათ, ჩამოვიდა ისევ დანიელსონი, დასხედით მოლაპარაკებაზე, რას აპირებთ, ანუ მოგების უნარიანი ხარ? გავიგე. მოდი, ჯერ პირველ რიგში ვეთანხმები ბადრის იმას ვიტყვი, მე ვეთანხმები, რომ ზოგადად იმისთვის, რომ ქვეყანა წინ წავიდეს, თავარი თამაშის წესი არის ის, რომ ხელისუფლებაში მხოლოდ ის შეიძლება იყოს, ვინც საკუთარი მოქალაქეების უმრავლესობის მანდატი მიიღო და ეს არ მოხდა წინა არჩევნებზე, იმიტომ რომ აკრძალული თამაშის წესებით და манипуляციებით და წინასაარჩევნო კამპანიის დროსაც და არჩევნების დღეს და ღამეს შედგა საბოლოო ფორმალური შედეგები და ეს ყველაფერი დამძიმდა ხარისხობრივად იმითი, რომ დიახ ის ადამიანები, ვინც ფორმალურად და რეალურად იყვნენ სახე ივანიშვილის ხელისუფლების და ვინც გულწრფელად მიცევა ოცნებას ხმა, იმათ მიცეს ხმა ივანიშვილს და გახარიას
იმიტომ რომ ამას ჩაიდო ინვესტიცია, ეხლა აღარ არიან და ამიტომ ყველანაირი მინიმალური ევროპული სტანდარტით ვადამდელი არჩევნები არის გამოსავალი. მაგრამ რაშიც გავაგრძელებდი ოღონდ შეიძლება განსხვავებულად ჩემი პარტნიორისგან ხას ის არის რომ დიახ, ჩემი როგორც მოქალაქის, ჩვენი პოლიტიკური გუნდის ევროპული საქართველოს ამოცანა და მე მგონია რომ ეროვნული ამოცანაა ამ ადამიანის შემოცილება ხელისუფლებიდან არჩევნების მჭიდრობიანად. ასეთი რთულია გამარჯვების უნარიანი არის მესამე ჯერ მეორე კითხვას და მე მცირე შესავალი გავაკეთე რომ ჩემ პოსტზე იყოს ნათელი. კი არ გაურბივარ კითხვას, ხა გადავდივარ კითხვაზე. დიახ, ასე მგონია და თუ მაგ კვლევას მიუხედავად იმისა რომ სატელეფონო კვლევები ესეთ ვითარებაში ვერ იძლევა ხოლმე კარგ სურათს და 62% მაგ არ იძლევა პასუხს, ჯამი რომ დააჯამოთ. 62% გამოკითხულების არ ამბობს პასუხს, რომელი პარტია მასთან ახლოს. მაგრამ თუ თქვენ აიღებთ და სხვა შეიძლება NDI კარგსაც აკეთებს, მიუხედავად რომ მე არ მომწონს სატელეფონო კვლევები, იმიტომ რომ ვერ გვაძლევს კარგ სურათს. აჩვენეთ მაშინ მოგწონდათ ხელისუფლებაში რომ იყავით და არც ოპოზიციაში. მახსოვს რომ ძალიან მოსწონდა მაშინ. არასდროს გახსოვთ მე მახსოვრობ თქვენზე უკეთესი მაგ გამიჯერეთ. არასდროს არ მიყვარს კვლევები, სადაც ბევრია უარი პასუხზე, იმიტომ კი არა რომ არ ვენდობი ვინმეს სურათს ვერ გაძლევს კარგს. მაგრამ თუ შეხედავთ კარგს NDI რაც აკეთებს ტეხილს დროის განმავლობაში როგორი არის ტენდენციები. და თუ მაგას შეხედავთ როგორც მართველი პარტიის რეიტინგს ისე ქვეყნის მიმართულებას ნახავთ რომ დღეს მართველი პარტია უახლოვდება იმ ზღვარს ქვედა ზღვარს სადაც იყო კოვიდის დაწყებამდე კოვიდის რომელიც მათ ბოროტად გამოიყენეს რესურსებით რეპრესიებით და ლეგიტიმური საფრთხის განცდით მოქალაქეების და რომელმაც მათ სადღაც 15-დან 20 პუნქტამდე მომოვატა ჯამში სანამ ისევ კლება დაიწყებოდა მაგ ვითარებაში ის 2020 წლის კვლევებში თავის შეხედულებებთან ახლო მდგომად იგივე ქართულ ოცნებას 31% განიხილავდა ახლა 20 არა ხო და არა ეგ არის შემდეგი არასწორად უყურებთ ანუ 2019-ის ბოლოს იყო 23 დაახლოებით პროცენტი მერე დაიწყო ზრდა მან არ არის ასახული კიდევ უფრო გაიზარდა მერე ანუ დამეთანხმეთ დეკემბერში თქო კარგია რომ მეთანხმებით 31% განიხილავდა საკუთარ თავთან ახლოს მდგომ პარტია და ეხლა არის 23%. ხო კიდევ უფრო კლე ანუ მე მაგას ვიძახი ჩვენ ხო მე აი რა ის კვლევებიც გვაქვს ორივე უნდა გავაერთიანოთ ანუ 20-იან ციფრებში იყო მარტამდე 2020 წლის კოვიდის დროს რაც ხდება ხოლმე ნორმალურ საზოგადოებაში რომ ესეთ გაჭირების დროს ვინც თავრობაშია იმის მხარდაჭერა ყოველთვის იზრდება რომ შანსი გინდა რომ მიცე მე იყო ბოროტად გამოყენება როგორც პოლიტიკური დევნის ისე კოვიდ რესურსების და დამოკიდებულების ადამიანების დაშინება მოსყიდვა ჩაყრა ამით მივიღეთ ეს შედეგი ეს ვითარება თუ გაგრძელდა და გაგრძელდება იმიტომ რომ ეკონომიკაში კატასტროფა ხდება ამათი მავნებლობის შედეგად როცა გადასახადების რო არ შეამცირეს და ტვირთი ამდენი ხნის განმავლობაში და პირიქით გაზარდეს ბიუროკრატია და ამიტომ ის манипуляციებიც არ ეყოფათ ვადამდელ არჩევნებში, რასაც წინა არჩევნებზე მიმართეს. ეს არის ჩემი შეფასება და ჩვენი ამოცანა ევროპული საქართველოს მინაგირად არის, რომ ეხლა სხვა შორის დანიშნულ აქციის დღემდე, ანუ 15 მაისამდე ჩვენ ვაპირებთ რეგიონებში გასვლას, როგორც ანუ ვადამდელი არჩევნების წინასარჩევნო კამპანიას ვიწევით და პარალელურად საპროტესტო აქციის ხედვას და ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება. დავსვი და ეხლა აკაკი მინაშვილს. ხო და მარტივი დავსვი, წააგებებთ ხო გეუბნებით იმ მონაცემებზე დაყნობით, რაც თქვენ გაქვთ წინ ეკრანზე და ჩვენი ამოცანაა, რომ უბრალოდ კი არ წააგონ არჩევნების გზით, რომ ქვეყანა შარში არ იყოს და მე მოსულმა მთავრობას ქონდეს ხედვა, როგორც ჩემი აზრით ჭირდება ამ ქვეყანას და ჩემი გუნდის ევროპული საქართველოს სახით, მთავრობის და ბიუროკრატიული მავნებლური ხარჯების შემცირების, მეტი თავისუფლების და რეგულაციების გაუქმებას. კარგი, მე მინდა მაინც წინა კითხვა, სანამ აკოსტენ გადახვალ. ინგა, ჩვენ ვითხოვთ რიგარეში არჩევნებს ერთადერთი თავარი მიზნის გამო, რომ ჩვენ მივიღოთ პარლამენტი, რომელსაც ექნება დობა ჩვენი თანამოქალაქეების მხრიდან. ჩვენ ამიტომ ვითხოვთ რიგარეში არჩევნებს. იმიტომ რომ პარლამენტს, რომელსაც იგივე გამოკვლევები დღეს 16% იწონებს მის საქმიანობას, თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი ნდობა აქვს ამ პარლამენტს ამ შემადგენლობით დღეს რაც ჩვენ გვაქვს, ხო? ამიტომ მიზანი არის არა ის რომ ატარო არჩევნები სანამ არ მოიგებ, არამედ როდესაც უმსგავსოთ არის ჩატარებული არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად არჩეულ პარლამენტი არ სარგებლობს თანამოქალაქეების ნდობით და ამის გამო გვაქვს ღრმა პოლიტიკური კრიზისი, ამის გამო უნდა ჩატარდეს რიგარეში არჩევნები. კარგით, მე იმაზე ვწუხარ წეგან შესავალშიც თქვი სხვათა შორის რომ ძალიან მძიმე პრობლემები, რომელზეც ახლა გიგა საუბრობდა, არის ჩვენს წინ და აი ვერავინ ვერ ვიცლით უბრალოდ. მე აღარ ვლაპარაკობ პოლიტიკოსებზე, მედიაც კი ვეღარ იცლის. იმაზე სალაპარაკოთ, რომ მაგალითად რაღაც ერთი თვის წინანდელი კვლევა გამახსენდა. ახლა 100,000-ით იყო გაზრდილი უკვე სოციალურად დაუცველთა რიცხვი. ანუ წარმოუდგენელი კრიზისია ქვეყანაში, მაგრამ ჩვენ გვიწევს სულ აი ამ პოლიტიკურ სანახაობა კი არა და აი ამ ორომ ტრიალში და
ვერ წავალ წინ თუ არ გაირკვა ეგ გავიყვანოთ ჩვენი დღეები. გადავალ ეხა აკაკი მინაშვილთან თქვენი პასუხი რა იქნება? ბატონო აკაკი, ანუ არის ოპოზიცია უნარიანი რომ დაამარცხოს ქართული ოცნება და შემდეგი კითხვა მინდა დაგისვათ საერთოდ ერთი რაღაც აკაკი მოდი თქვენგან დავიწყებ და მე მიპასუხეთ ამ მელია ციხეში ჩარჩა ყველაფერი ხომ ნიკა მელიას დაჭერით დაიწყო რეალურად აი ყველაზე დიდი და მძაფრი რეაქცია ჩვენი დასავლელი პარტნიორებისა ჩარჩა ეს კაცი ციხეში როგორ გავიგოთ პირველ რიგში მინდა გითხრათ რომ ქართულმა ოცნებამ არჩევნები წააგო 2020 წელს 31 ოქტომბრის არჩევნები და ეს არის ეს კიდე ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორია იმის ჩვენების რომ ოპოზიცია ნამდვილად გაიმარჯვებს შემდგომ არჩევნებს და ცხადია რომ აქ მე ნიკა მელიას თემას მინდა ასე ვთქვათ გავაგზავნო არ ჩარჩა ნიკა მელია და ვერ ჩარჩება ციხეში დიდი ხანი იმიტომ რომ მას აი ჩვენი მოქალაქეების ერთობა პარტიების ერთობა ერთიანი მიდგომები ერთიანი პოზიციები აიძულებს ხელისუფლებას რომ პოლიტპატიმრები გაანთავისუფლოს და დაინიშნოს ვადამდელი არჩევნები. და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ეს მოვლენები რაც ვითარდება, ის რყევების რაც ქართულ ოცნებაში ამის მთავარი ნიშანი არის, ხო? ეხლა როდესაც ჩვენ კვლევებზე საუბრობდით, NDI-ის კვლევებზე და აქ მართლობრივად აღენიშნა, ხო? იქ მთავარი ინდიკატორი რა არის? ის რომ როგორ მიმართულებით ვითარდება ქვეყანა და გაიზარდა დეკემბრის შემდეგ მოქალაქეების უკმაყოფილება აბსოლუტური უმრავლესობა ჩვენი მოქალაქეების ამბობენ იმას რომ ქვეყანა არასწორი მიმართულებით ვითარდება მაგრამ ის რომ პასუხს არ გვცემენ ასე ვთქვათ რომელ კონკრეტულ პარტიას უჭერენ მხარს თავის ხარვეზები აქვს სატელეფონო კვლევას არის კი ნამდვილად ჩვენ არ უნდა ვიყოთ თვითმაყოფილებები მეტი მუშაობა არის საჭირო და გარკვეული ასე ვთქვათ ნიჰილიზმი და უიმედობა არის გარჩენილი პოლიტიკური პარტიების მიმართ იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცას ადამიანებს აქვს ჩვენს მოქალაქეებს განცდა რომ თავარი ესე ვთქვათ ჩვენი საზრუნავი არის ერთმანეთში კიშპი ერთმანეთში დაპირისპირება ძალაუფლებისთვის ბრძოლა, სკამებისთვის ბრძოლა, პრივილეგიებისთვის ბრძოლა და ასე შემდეგ. მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა ჩვენ ადამიანებს და ჩვენ მოქალაქეებს. ბუნებრივი არც ერთ ჩვენთანგანის მიზანი ეს არ არის და ჩვენ რომ ეს სურვილი გქონოდა პარლამენტში ჩვენ უნდა შევიდოდით და იქაც კაბინეტებში, ასე ვთქვათ, ბიუროკრატიული აპარატების და მექანიზმების გამოყენებით ვიქნებოდით უფრო მშვიდ ვითარებაში. ხო, არავის არ უნდა ქუჩაში პროტესტის გამოხატვა. პირიქით, ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ ესეთი ვითარება იყოს და პირიქით გვინდა რომ უფრო მეტი ასე ვთქვათ სიახლოვე იყოს ადამიანებთან პრობლემებზე ზრუნვა, პრობლემების გადაჭრა ეს გვაძლევს იმის ასე ვთქვათ ის არის ჩვენი მიზანი და ამიტომ გვინდა რომ ეს იყოს ვადამდელი არჩევნები რომელიც მოგვიტანს აი ამ გამოსავალს ვადამდელი არჩევნები რომელსაც არ მოდის ხელისუფლება და ეს მოლაპარაკებები რეალურად ჩაჩალა ბოკერია ნაციონალებმა და ლევონმა ირაკლი კობახიძის ჩვენ განცხადებები გვახსოვს დიდი ხნის განმავლობაში. გვახსოვს რომ 20 ივნისის ღამეს მან განაცხადა რომ არ გადადგებოდა და მოუწია გადადგომა, ხო? მე გვახსოვს მათი ასე ვთქვათ მჯიღების ცემა რომ აი არავითარ ცვლილებას არ განახორციელებდნენ საარჩევნო სისტემაში და ეს საარჩევნო სისტემის ცვლილებების განხორციელება მოუწიათ, ხო? გვახსოვს როგორ ასე ვთქვათ ეტრაბახებოდნენ საკუთარ ასე ვთქვათ ვიწრო ჯგუფს მხარდამჭერების, რადიკალი მხარდამჭერების, რომ აი მაგალითად გიგი უგულავას და ირაკლი ოქროშოვს არ გამოუშვებდნენ, მაგრამ მოუწიათ გამოშვება, ხო? ამიტომ პრობლემა რაშია, იცით, ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის იმაში, რომ სინამდვილეში ეს ადამიანები ქართული ოცნება ივანიშვილი არ მიმართავს და არ არის კომუნიკაციაში საქართველოს მოქალაქეებთან და არ არის აი საქართველოს ინტერესთან გამოდო მათ საქმიანობა, მათი მთავარი ინდიკაცია არის, მათი მთავარი ასე ვთქვათ სამიზნე ჯგუფი არის, აი ეს რადიკალი ჯგუფი ქართული ოცნების წარმომადგენლებისა და მხარდამჭერებისა და მათ მიმართავს, მათზე არის ორიენტირებული. ამიტომ ეშინია ნებისმიერი თulis რომ ნებისმიერი კომპრომისი, ნებისმიერი ნაბიჯი იმისაკენ რომ ქვეყანას გამოიყვანდა, რაც ქვეყანას გამოიყვანდა რთული ვითარებიდან, ჩამოშლის მის ისედაც მცირე ბაზას. ისხედით დანიელსონთან მაგიდის გარშემო. მითხარით პირდაპირ აკაკ თქვენ გითხავთ. საერთოდ განიხილავენ ჩვენი უცხოელი პარტნიორები და მედიატორები ვადამდელი არჩევნების თემა. პირდაპირ მითხარით ვიკი მიშელი, ბატონო პრეზიდენტ მიშელმა არა, ლაპარაკი არის. კი, აბარა, თავარ თემა, ერთ-ერთი თავარ თემად იყო, პრეზიდენტ მიშელი ჩამოვიდა ევროპული საბჭოს პრეზიდენტ, თქვა რომ ამ პრობლემიდან ძიმე კრიზისიდან გამოსავლის გზა არის. ეს არის ის საკითხები, რომელიც მე მოლაპარაკების მაგიდასთან განეხილება. მე არ ვიძახი რომ ეს ერთადერთი მექანიზმია 15 მაისი და საპროტესტო აქტივობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი ამ შემთხვევაში ნაცვლად ჩვენი პარტიებისთვის მე ესეთი განცდა მაქვს. ხო, იმიტომ რომ აი საჭიროა რომ ზეწოლა, სამოქალაქო ზეწოლა ხელისუფლებაზე მნიშვნელოვანია და ესეც მიგვიყვანს ასე ვთქვათ შედეგებამდე. ქვეყნის სასიკეთო შეჯდება, მაგრამ იქ ბუნებრივი ესაკითხი განიხილებოდა და ამას არავინ არ მალავს. აქ არც
საჯარც ღიად არ დაუაროს დაუმალია, იქაც ბუნებრივი ამაზე ინტენსიური საუბარი მიმდინარეობს, მე მგონი, ეს ახალი არავის არ არის. აი გვინდა რომ მოუხსნათ საერთოდ, იმიტომ რომ ეს გაჩნდა, ჩემი აზრით, ნაწილობრივ უსამართლოდ, რომ აი რატო არ არის დეტალები ცნობილი. ეხა უკვე ეგ საკითხი არ არსებობს. ყველაფერი ნათქვამია ბუნებრივია ეხლა რა შეძახილი თქვა რომელ ფრაზისას ეგ არ არის კორექტული. ხოვდით ამ არჩევნებს გასაგებია, მაგრამ მედიატორი რას ამბობს? თქვენ ინტერესს დავაკმაყოფილებთ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. საჯაროდ ითქვა. არა, მე საჯაროდ რაც ითქვა, ის არ მაინდა, აი შიგნით როგორ პოზიციონირებს. საჯაროდ ითქვა შიგნით როგორ იყო. ზურა ჯაფარიძე დაწერა პოსტი, მოუწია ამის დაწერა იმ ძალიან უსინდისო კამპანიის საპასუხოდ რაც გვესმოდა ივანიშვილის რეჟიმისგან და მათთან დაახლოებული რამოდენიმე ყოფილი ოპოზიციონერისგან, ხო? და მან გასცა სრულფასოვანი პასუხი, რომელიც ყველა დავითარებოდა. აღწერილია იქ, როგორ მიდიოდა პროცესი და მინდა გითხრათ, რომ ყველა გადაიკითხეთ მაშინ კიდევ ერთხელ გითხრათ, მედიატორის დადებულ დოკუმენტში იყო ყველა საკითხი. კარგით. რაც არის მიშელის დოკუმენტი. რა თქმა უნდა, პრეზიდენტ მიშელის მიერ მოხაზული ყველა საკითხი იყო მედიატორის მიერ ასახული იმ დოკუმენტში, რომელიც შემოგთავაზა მედიატორმა, მათ შორის ვადამდელი არჩევნების პატიმრები. ეს რო იყო იმ დოკუმენტში, ვიცით ხო ხალხო, მე გეკითხებით, როდესაც აი აქეთ თქვათ აკუ არის ოცნება, გიგა არის გიგა. და მიდის მოლაპარაკება და მე ვარ დანიელსონი. მე ვამბობ, რომ ეს საკითხი უნდა დადგეს, აუცილებლად უნდა გადაწყდეს, მეუბნები ხელისუფლება. როცა მე თქვენ თავაზობთ ფორმულას. უკვე რატო გამოგაგდეთ ახლა ამ არ ვიცი, მე თქვენ როცა თავაზობთ ფორმულას. უკეთესი იქნება. თქვენ ხარ მოლაპარაკებელი, ხო? როცა თქვენ თავაზობთ ფორმულას რიგარზე არჩევნებთან დაკავშირებით. ეს არ არის ის, რომ აუცილებელია მოვილაპარაკოთ რიგარში არჩევნებთან დაკავშირებით. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. მედიატორის ამოცანა იყო და არის, რომ მოვილაპარაკოთ ყველა იმ საკითხზე, რომელიც იქნა შარლ მიშელის მიერ მონიშნული, მათ შორის რიგარში არჩევნებამდე მისვლის გზა, რიგარში არჩევნები, პოლიტპატიმრები, სასამართლო რეფორმა, მართლმსაჯულების რეფორმა, საარჩევნო სისტემის რეფორმა, საარჩევნო ადმინისტრაციის რეფორმა, ხელისუფლების განაწილება, ყველა ის საკითხები, რომელიც შარლ მიშელის მიერ იყო. ეს დოკუმენტის ეპირად ვიცი, ბატონო ბადრი, მგონია რომ სიკვდილის ვინმემ რომ იმაზე რაც შეხვედრაზე იყო. აი ამ დადებული დოკუმენტის შიგნით. ეს შეხვედრის შინაარსზე. და ეუბნებოდა, თქვა დანიელსონი ოცნებას, რომ უნდა დაინიშნოს არჩევნები. ის თავაზობდა გასაგებია მიღებულია პასუხი. უფრო მეცაც გეტყვით, დანიელსონის მიერ შემოთავაზებული პირველად დოკუმენტი, რომელიც შეიქმნა ჯერ ქართულ ოცნებასთან და შემდგომ ოპოზიციასთან საუბრის შემდგომ პირდაპირ გეტყვით, რომ ყველა საკითხი ერთადერთი საკითხზე არ ქონდა თანხმობა მექანიზმთან დაკავშირებით, ვადამდელ არჩევნებთან მისვლის მექანიზმთან დაკავშირებით, დანარჩენი საკითხები დღესაც შემიძლია ვთქვა, რომ ოპოზიციისათვის იყო მისაღები. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა მეაქცევთ ამას ხოლმე. ანუ მედიატორის მიერ შემოთავაზებული წინადადებები იმ საკითხების მიმართებაში, რომელიც შარლ მიშელის მიერ იყო მონიშნული, ოპოზიციისათვის იყო მისაღები. მადლობა. და ისინი იქნა თუმცა ყობახიძემ თქვა, რომ აყირავეს მოლაპარაკების მაგიდა ნაციონალებმა ლელომ და ბოკერიამ. ერთი წამეთ. ყობახიძემ შეიძლება ბევრი რამე თქვას, მაგრამ იქ ხო სხვა ადამიანებს იქ ხო მედიატორებს მიყავდათ პროცესი. ყობახიძის ნათქვამით ხო არ განისაზღვრება მედიატორებმა ნახეს თვალნათლივ, რომ ქართული ოცნება ცდილობდა შარლ მიშელის მიერ ინიციირებული პროცესის ტორპედირებას, იმიტომ რომ შარლ მიშელმა რატომ მონიშნა ეს საკითხები? მონიშნა იმის გამო, რომ ამ ყველა მიმართულებით გვაქვს პრობლემა. იმიტომ მონიშნა და ქართულ ოცნებას რაც უნდოდა და რაც დღესაც სურს სტატუს-კოს შენარჩუნება. მოკლედ სტატუს-კო რამდენად გამოვა ეს რთული სათქმელია, იმიტომ რომ დანიელსონი ამ კვირის ბოლოს ისევ ჩამოდის საქართველოს და ეს უკვე არის მათი პოზიცია, მედიატორების პოზიცია, რომ რადგან ვერ შედგა ეს მოლაპარაკება, უნდა შედგეს შეთანხმება და ბოლო კითხვა მინდა რომ დაგისვათ, აკომ კი გამცა ამაზე პასუხი. ნიკა მელია ციხეში ჩარჩა?
არა, არ დარჩება ნიკამელია ციხეში, ცხადია, იმიტომ რომ პირველი საკითხი ეთყობა რამე ოცნებას რომ მის გამოშვებას აპირებდა? ოცნება შეიძლება არ იტყობს სახეზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ რომ ძალიან დიდი პრობლემაა მისთვის ის რაც ჩაიდინეს თვითონვე. ამიტომ მე ვფიქრობ ეს საკითხი მოგვარდება ძალიან მალე. ძალიან მალე, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში პრესინგი გაიზრდება. შეუძლებელი იქნება ყველაზე მსხვილი ოპოზიციური პარტიის ლიდერის ამ გარემოებით ციხეში დატოვება. მე არაფერს არ გამოვრიცხავ აგონიაში ან ესეთ ნევროლოგიურ რეჟიმში ყოფილი ივანიშვილის რეჟიმისგან, მაგრამ მან თუ პარადოქსი ისაა, რომ როგორც თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს იყო ის ნაბიჯი, რამაც კიდევ უფრო კაფიო და ხარისხობრივად გარდატეხა, ხო, ვითარება, ხო? ამ სოფლიოში სადაც ყურადღებას მოპოვება მარტივი არ არის საქართველოსთვის, იმიტომ რომ ივანიშვილის რეჟიმმა იზრუნა წლების განმავლობაში, რომ ჩვენს მიმართ ყურადღება ნაკლები ყოფილიყო. და თუ ამას დატოვებენ, რამდენი დღეს დატოვებენ ნიკამელიას ციხეში, პოლიტპატიმარ ნიკამელიას და სხვა შორის წინა შეთანხმებით ჩატოვებულ რურვას. ვახსენებ, იმიტომ რომ ეს რომელიც ასევე ახსენეს მე როცა შესავალში მოსმენებზე ვილაპარაკენ გიორგი რურვაც იყო ამ მოსმენებში დასახელებული. ამ ხელისუფლების დასასრული. მადლობა. მოკლედ დავასრულებ ნიკამელიაზე მინდა. ოღონ აქ არ მოხდება ეს რაღაცა ძევლის აყვანის ამბავი, რომ აი ვიღაცას დააკავებენ და მე გარიგება მოხდება და სანაცვლოდ გამოუშვეს. ნიკამელიას პოზიციაა პირველ რიგში ის, რომ რამის დათმობის, ანუ ის რაც პრინციპულია ჩვენი ქვეყნისაც და ზოგადად საზოგადოებრივ ვადამდელი არჩევნების დათმობის ხარჯი ესეთი გათავისუფლება არ მოხდება. ამაზე პირველ რიგში თვითონ ნიკამელი არ მოაწესებს, იმიტომ რომ არ დააკანონებს აი მადლობა. ისე კი მომენატრა ნიკასთან ინტერვიუ, მისი სტუმრობა ეთერში. მოკლედ ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები აგერ კვირის ბოლოც მალე მოვა. დიდი მადლობა მეგობრებო რომ იყავით ჩვენთან ერთად. ახლა სარეკლამო პაუზა გვექნება. რეკლამის შემდეგ ისევ გახარიას თემით უნდა გავხსნა. შემოგვიერთდება უკვე ირაკლი ოქრუაშვილი და არ ვიცი რამდენად სწორია ეს შედარება. შეიძლება არ არის ზუსტი ეს შედარება, მაგრამ როდესაც ირაკლი ოქრუაშვილი ასევე ყველაზე გავლენიანი მინისტრი თავის დროზე წავიდა ოპოზიციაში, ის აღმოჩნდა გარდამტეხი ფაქტორი სააკაშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში და შესაძლებელია თუ არა გახარია აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი. აი თვითონ ირაკლის მინდა ეს კითხვა რომ დაუსვო ბრუნდებით ირაკლის სწორი იქნება სააკაშვილო გადამდგარიყო მისი გუნდის პროტესტად. პრემიერ-მინისტრი ეხანდელი არის მაშინდელი პრეზიდენტი. ხო და გახარია რომ ციხეში გაეშვათ, იმიტომ რომ როგორც კი ოპოზიციაში წავიდა ოქრუაშვილი მაშინვე დაიჭირეს. გავდივართ მოკლედ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ ბრუნდებით.